Anatomiis dghevandeli gmiri ramdenime tslis cin kartvelebistvis kargad natsnobi amerikelebis tsreshi sargeblobda qvelaze akhalgatsrda miliarderis titulit. Is akhla su 33 tslisa shesabamisat qvelaze akhalgatsrda mas damsakhurebulad ergo, tuntsa miliarderis ram mogakhsenot. Postrevolutsiur sakartveloshi mas saagashvilis khelisuflebistvis ert-erti qvelaze mnishnolovani posti ekava. Is pirdapiri da faktobrivi mnishnolobit shevardnadis periodis biznes tsilebis khelakhal gadanatsilebas axtenda. David Kezerashvili finansuri politsiis uprosi iqo. Manamde ki is gaxlat Tbilisis Sakrebulos tavjdomaris Saakashvilis asistenti. Kezerashvilis da Rustavi oris khemzvanelis utsnauri kavshirebi. Merabishvilis mir dabalansebuli biznesi da reklama kartulat. Tsagebuli omis mere sxvis khanashi daqebuli tamashi. David Kezerashvilis biznes trilogia anatomiashi. Tu saciro 9 milioni unda dadges iaragits khelshi. Amdeni avtomatits satsvishovit da gvaqs. Da tqia tsamalit sagmarize meti gvaq. Русет საქართველოს ომის დროს ოფიციალური მონაცემებით 329 სამხედრო პირი დაიღუპა, 15 კი დაკარგულად გამოცხადდა. ეს ოფიციალური მონაცემებით. საინტერესოა როგორ განიცდის წაგებულ ომს და წყალში ჩაღრილ სისხლს სარდალი. იმ ომის თავდაცვის მინისტრი და თითოეული მოკლული ჯარისკაცის სიცოცხლეზე პასუხისმგებელი ადამიანი. როგორ განიცდის დაპატარავებულ საქართველოს. დავით კეზერაშვილი. Biznesi numeri 1. 21 საუკუნის ერთ-ერთი ყველაზე შემოსავლიანი საქმე რეკლამა. დაწყებამდე რამდენიმე თვით ადრე 2008 წლის 25 თებერვალს თავდაცვის მინისტრის დავით კეზერაშვილის ცოლის ძმა დიმიტრი ჩიქოვანი ხდება ოფშორში ვირჯინიის კუნძულებზე დარეგისტრირებული კომპანიის Black Style Management-ის წარმომადგენელი საქართველოში. კომპანიის, რომელიც სულ რამდენიმე თვეში გარე რეკლამის მონოპოლისტი ხდება. Black Style Management-ის დირექტორია დიმიტრი ჩიქოვანი, კეზერაშვილის ცოლის ძმა და მისი ნდობით აღჭურვილი პირი. Black Style Management-ი აფუძნებს კომპანია Outdoor G-ს, სადაც ფლობს 70%-იან წილს. თავის მხრივ Outdoor G აფუძნებს და ხდება 100%-იანი წილის მფლობელი კომპანია Outdoors Monitors-ში. Outdoor G აფუძნებს ასევე შეფესე Outdoor Lifts-საც, სადაც ფლობს 50%-ს. აქ უკვე ჩნდება კეზერაშვილის მეგობარი კახა ნინუა, რომელიც ასევე გიგაბოგერიას ქვისლია. Outdoor Lift-ის დანარჩენი 50%-იანი წილის მფლობელი კი ასევე კეზერაშვილის ოჯახის მეგობრის კომპანია Analema Advertising-ია. Outdoor G აფუძნებს ასევე 100%-იანი წილით Outdoor Transport-საც. Outdoor Transport-ი კი 50%-იანი წილით აფუძნებს Outdoor Transport Advertising-ს. თავის მხრივ კი Outdoor Transport Advertising-ში 50%-იან წილს ასევე ფლობს Tbilisi-ს სატრანსპორტო კომპანია. გარდა ამისა, Outdoor G ასევე ფლობს 20%-იან წილს კომპანიას სამკუთხედში და ამ სამკუთხედის დირექტორი უკვე ნაცნობი კეზერაშვილის ცოლისძმა ჩიქოვანია, თუმცა ამავე კომპანიის ერთ-ერთი დამფუძნებელია სამაუწყებლო კომპანია რუსთავი ორის დირექტორი გოგი გეგეშიძე. Black Style Management-ის დაფუძნებულია ასევე კომპანია Outdoor
topografii, sadac is 75%-iani zilis mepatronia. Kezerashvilis tsolis zmis kompania plobs aseve 75%-iani zils kompania Wide Distribution-shi. Obshorshi daregistrirebuli Black Style Management-i apudznebs 100%-iani zilis mplobelobit aseve kompania BSM Georgias. 11 კომპანიისგან შემდგარი ერთი პირის ფინანსური ინტერესის უკან დავით კეზერაშვილი ცდილობს პირდაპირ არ გამოჩნდეს და აქ მხოლოდ მისი ოჯახის წევრებს და სამეგობრო წრეს ხვდებით. ბიზნესის უდიდესი ნაწილი, რომელიც ხელისუფლების დღევანდელმა ელიტამ, დღევანდელმა სახელმწიფოებელიტამ ჩაიგდა ხელში, სწორედ კეზერაშვილის დამსახურებით ჩაიგდეს მათ ეს ბიზნესები ხელში, იმიტომ რომ კეზერაშვილის ხელით ხდებოდა, როგორც უკვე ვთქვით, ძველი მეპატრონეებისთვის ჩამორთმევა და შესაბამისად ახალ ხელში გადასვლა. ამიტომ ალბათ ჭყალებში ბუნებრივი და გასაგებია გადახდა უნდა ვალსაო და თავდაპირველად წასვლის შემდეგ მას უკვე გაუთეთრეს ბიზნესთან. ძალიან სამარცხინოა, ხა ამაზე უფრო სამარცხინოა რა უნდა იყოს, რომ ერთ-ერთ ყველაზე წარმატებულ, ყველაზე უფრო მაღალი შემოსავლების მქონე, ყველაზე მეტი სახელმწიფო ტენდერის მომგებ ბენზინის კომპანიაში 50%-იან წელს 1000 ლარად რომ იყიდი, მე ვფიქრობ, რომ აქ ყველაფერი გასაგებია და ყველაფერი ნათქვამია. თული დასათვლელი არ უნდა იყოს ის შემოსავალი, რომელსაც ეს კომპანიები თითოეული სადარბაზოდან იღებენ. რომ აღარ ჩავთვალოთ ის თანხები, რომელსაც ნაციონალური მოძრაობა თუნდაც არჩევნების დროს ყველა ამ სარეკლამო საშუალებაში საკუთარი პარტიის რეკლამის განსათავსებლად იხდის. ბიზნესი ნომერი 2. საწვავი. დავით კეზერაშვილი ომის წაგებიდან ერთ წელიწადში ღიადაჩნდება კომპანია უნიგრუპში, რომელიც თავისი არსით ლუკოილის საწვავის ექსკლუზიურ დისტრიბიუტორად სახელდება. თუმცა როგორც ჩანს, ნაციონალური ხელისუფლებისთვის ბიზნესის ბალანსი მაინც მთავარ თემად რჩება. ერთ-ერთ ყველაზე მომგებიან ბიზნეს კეზერაშვილს მარტო არ აბარებენ და მის პარტნიორად უნიგრუპში 50%-იანი წილის მფლობელად მერაბიშვილის უწყების საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის უფროსის გიორგი გრიგალაშვილის ახლო მეგობარს გიორგი პირველს ხვდებით. საინტერესოა ასევე იმ ტენდერების ჩამონათვალი, რომელსაც კეზერაშვილის და პირველის კომპანია იგებს. უნიგრუპის ხელშეკრულება ჯანმრთელობისა და სოციალური პროექტების განმახორციელებელ ცენტრთან 2011 წლის 21 თებერვალი. ხელშეკრულების ღირებულება 8480 ლარი. ხელშეკრულება განათლების სამინისტროსთან 2011 წლის 15 მარტი. ღირებულება 224050 ლარი. ხელშეკრულება უზენაეს სასამართლოსთან 2011 წლის 22 თებერვალი. ღირებულება 197850 ლარი. უნიგრუპი ამარაგებს ტელერადიო ცენტრსაც. ხელშეკრულების დადების თარიღია 2011 წლის 23 თებერვალი. ღირებულება 78005 ლარი. ხელშეკრულება სახელმწიფო სამხედრო სამეცნიერო ტექნიკურ ცენტრთან დელტა 2011 წლის 25 თებერვალი. ღირებულება 36000 ლარი. ხელშეკრულება ზოოპარკთან 2011 წლის 1 აპრილი ღირებულებით 26376 ლარი. ფინანსთა სამინისტროსთან დადებული ხელშეკრულება 2011 წლის 15 მარტი ღირებულებით 127330 ლარი. თბილისის მერია 2011 წლის 28 თებერვალი ხელშეკრულების ღირებულება 20412 ლარი. ლევან სამხარაულის სახელობის სასამართლო ექსპერტიზის ეროვნული ბიურო 2011 წლის 1 მარტი 134929566 ლარი. ხელშეკრულება საქართველოს ოლიმპიური რეზერვების მზადების ცენტრთან 2011 წლის 25 თებერვალი ღირებულება 10116 ლარი. მეცნიერებათა აკადემია 2011 წლის 17 თებერვალი ღირებულებით 24849 ლარი. ხელშეკრულება საქართველოს იუსტიციის საბჭოსთან 2011 წლის 17 თებერვალი 67200 ლარი. სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტრო 2011 წლის 25 თებერვალი 112056 ლარი. სოფლის მეურნეობის სამინისტრო 2011 წლის 28 იანვარი 73500 ლარი.
ხელშეკრულება ბოლნისის მუნიციპალიტეტთან 2011 წლის 23 თებერვალი 84000 ლარი სოფლის მეურნეობის მეცნიერებათა აკადემია 2011 წლის 23 თებერვალი 9029 ლარი უშიშროების საბჭო 2011 წლის 11 თებერვალი 82468 ლარი ტყიბულის მუნიციპალიტეტის კომუნალური გაერთიანება 2011 წლის 10 იანვარი ხელშეკრულების ღირებულება 153530 ლარი ეკონომიკის სამინისტრო ერთიანი სატრანსპორტო ადმინისტრაცია 2011 წლის 17 იანვარი 19967 ლარი ტყიბულის მუნიციპალიტეტი 2011 წლის 24 იანვარი 79200 ლარი საკონსტიტუციო სასამართლო 2011 წლის 24 იანვარი 142000 ლარი ქვემო ქართლში პრეზიდენტის რწმუნებული საქველუწყებო დაწესებულებები 2011 წლის 17 იანვარი 20000 ლარი ჯამში მოგებული სახელმწიფო ტენდერებით მიღებულმა თანხამ მხოლოდ ერთი წლის განმავლობაში 1.823.915 ლარი შეადგინა შეკითხვა თუ სხვა შემთხვევებში ლუკოილი ტენდერებში საკუთარი სახელით ჩნდება, რატომ ყიდის ის საწვავს ამ უწყებებში უმიგრუპის სახელით? ვისია ლუკოილი ან ვინ დგას მის უკან? ალბათ ხვდებით, რომ წარმოდგენილ სატენდერო დოკუმენტაციას შორის უნიგრუპის მიერ მოგებული ტენდერის ყველა ხელშეკრულება არ იყო. ეს ციფრი წარმატებით შეიძლება ორზე გამრავლდეს და ვინც ამ რთულ მათემატიკურ კომბინაციას შეასრულებს, თანხაც იმან დაითვალოს. ყველაზე საინტერესო კი ის არის, რომ უნიგრუპს ამ ყველაფრის გარდა წესდებით სათამაშო ბიზნესის კეთების უფლებაც აქვს. თუმცა, როგორც ირკვევა, კაზინო, ლატარია, ლოტო და სპრინტი კეზერაშვილის ინტერესების ერთადერთი სფერო არ არის. არსებობს გაცილებით სერიოზული სათამაშოები, სათამაშო, რომელიც ყველაზე ძვირად იყიდება. ბიზნესი ნომერი 3. საქართველოს ხრიდან იარაღის შესყიდვა ყოველთვის ხდებოდა ლეგალური გზებით. მე არ ვიცი რას იცებს ფედერალური ინფორმაცია. ჯორებს უნდა უწოდო. საჯარო საინფორმაციო წყაროების მიხედვით ყველაზე ცნობილი იარაღით მოვაჭრე ვიქტორ ბუტის და საქართველოს გზა გადაიკვეთა. ტაილანდი, ბანკოკი, 2009 წლის 12 დეკემბერი, დაკავებულია ილ-76 ტიპის თვითმფრინავი, რომლის ბორტოზეც 40 ტონა საბრძოლო ტექნიკა იქნა აღმოჩენილი. ნაღმთხორცნები, მათ შორის ტანკსაძინა აღდგოდა პორტატული საზენიტო სარაკეტო კომპლექსები. მედია საშუალებების ინფორმაციით თვითმფრინავი საქართველოში იყო რეგისტრირებული და სამხრეთ კორეიდან მოფრინავდა. სპეცოპერაცია ამერიკის შეერთებული შტატებისა და ტაილანდის სპეცსამსახურება ერთობლივად ჩაატარეს. ერთ-ერთი ვერსიით თვითმფრინავს იარაღი შრი-ლანკაზე გადაკონდა, თუმცა მალევე საქმის სხვა დეტალები გაირკვა. ნიუ-იორკ ტაიმსი 2009 წლის 14 დეკემბერს წერდა, როგორც ბანკოკში დაკავებული ეკიპაჟის წევრი აცხადებს, თვითმფრინავს მიმართულება შრი-ლანკაზე ჰქონდა, საიდანაც ისინი არაბეთის გაერთიანებულ ემირატებში უნდა ჩაფრენილიყვნენ, ხოლო უკვე ამის შემდეგ უკრაინაში ბრუნდებოდნენ. აქვე უკრაინის ტრანსპორტის სამინისტრო აცხადებს, რომ უკრაინულმა მხარემ არაფერი იცის დაკავებული თვითმფრინავის და მისი უკრაინული მხარისთვის ლიზინგით გადაცემის შესახებ. დაპატიმრებული თვითმფრინავის აბდულაევის ინფორმაციით ის ყაზახი იყო, თუმცა მუშაობდა საქართველოში. თვითმფრინავის დროშა და ლოგო ქართული იყო და ეკუთვნოდა საქართველოში, ქალაქ ბათუმში რეგისტრირებულ ქართულ ავიაკომპანია Airwest-ს. კომენტარს აკეთებს კომპანიის გენერალური დირექტორი ნოდარ კაკაბაძეც და ამბობს, რომ თვითმფრინავი ერთი თვით ადრე შემთხვევამდე უკრაინელებს ლიზინგით გადასცეს. აქვე ჩნდება ყაზახეთის ტრანსპორტის სამინისტროს განცხადება, რომ თვითმფრინავი საქართველოს ყაზახებისგან ცოტა ხნით ადრე იყიდა, თუმცა ნიუ-იორკ ტაიმსისთვის მიცემულ ინტერვიუში საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს ანალიტიკური დეპარტამენტის დირექტორი შოთაუტიაშვილი ამბობს, რომ დაკავებული ილ-76 დამოუკიდებელ საქართველოს საბჭოთა საქართველოსგან მემკვიდრეობით ერგო და ის უარგისი იყო მოქალაქეების გადასაყვანად. სწორედ ამიტომაც გადასცეს თვითმფრინავი ლიზინგით უკრაინულ ფირმას, რომელიც ნოდარ კაკაბაძის თქმით აფილირებულია ტაილანდში დაფუძნებულ კომპანია SP Trading-თან. აქ კი ისევ ნაცნობი ბუტი გვხვდება. ინტერნეტ წყაროებში SP Trading-ი დასახელებულია ვიქტორ ბუტის მიერ მართულ ავიაკომპანიად. Wall Street ჟურნალისტის გაკეთებულ განცხადებაში ნოდარ კაკაბაძე ამბობს, რომ არაფერი იცის SP Trading-ის შესახებ და Wall Street-დან მხოლოდ იმის გარკვევა მოხერხდა ახალი ზელანდიის ხელისუფლებასთან, რომ ფირმა 2009 წელს არის შექმნილი, ანუ 40 ტონა იარაღით სავსე ქართული წარმომავლობის თვითმფრინავის დაკავებამდე რამდენიმე თვით ადრე. დასავლელი ექსპერტები ფიქრობენ, რომ იარაღი სუდანში და პაკისტანში მიდიოდა. ქართული ექსპერტი კი ვიქტორ ბუტის და ქართულ კავშირს ჯერ კიდევ იარაღით მოვაჭრის დაკავებისას იხსენებს. ცნობილი ერთ-ერთი უმსხვილესი იარაღით მოვაჭრე ბუტი გვარად, ანატოლი ბუტი, რომელიც დააკავა თავის დროზე ტაილანდის ხელისუფლებამ, პრაქტიკულად იყო აი ამ საქმის ერთ-ერთი მოთავე. ის იყო იარაღით მოვაჭრე საერთოდ აზიის
აზია ევრაზიული სივრცეში განსაკუთრებით აღმოსავლეთ ევროპისა და აზიის ქვეყნებს შორის და აიქ რაღაც ნაწილში საქართველოს ხელისუფლების ზოგიერთი წარმომადგენელიც იყო ჩართული. მე არ მაგ სამწუხაროდ იმის ინფორმაცია ვინ იყო საქართველოს ხელისუფლები და მაგრამ იქ ჩანდა ეს კვალიც. მე ვიმეორებ რომ საერთაშორისო იარაღით ვაჭრობა ესე იმდენად მსხვილი ბიზნესია რომ ძალიან სერიოზული ხალხი აქვს ამ საქმეში ჩართული და ხშირ შემთხვევაში უმრავლეს შემთხვევაში ასეთი ტიპის ასეთი ტიპის გარიგებები იფარცხება, სკანდალებიც იფარცხება. აი თქვენ როცა მეკითხებით რა შეიძლება ამას მოყვეს, რასაკვირველია კომპრომატების ომი იქნება და რასაკვირველია რუსეთმა შეიძლება ეს ხელზე დაიხვიოს ყველაფერი, მაგრამ პრინციპში ასეთი ტიპის გარიგებები იფარცხება. კიდევ უფრო კონკრეტულია ამერიკელი ჟურნალისტი, რომელიც საქართველოში 7 წელზე მეტია იარაღით ვაჭრობის თემას იძიებს. ის ბუც ახსენებს და მას პრეზიდენტის ბიძასთან თემურ ალასანიასთან აკავშირებს. ვიქტორ ბუტი საერთაშორისო დონეზე ცნობილი დამნაშავეა. ერტარინი წარმატებით მუშაობდა ფსბ-სთან და იმავდროულად ამერიკულ სპეცთან მსახურებდნენ. ასე ვთქვათ, თავისუფალი ცოცხია და ამ პირობებში მისთვის საქართველო წვანე შუქზე გაჩერებული შუქნიშანია. ქართული მხრიდან ამ ბიზნესში თემურ ალასანიასთან ერთად ჩაბმულია ჯემარინაიშვილი. ის ფოთის ეპიზოდს განკარგავდა. რაც შეეხება კეზერაშვილს, ეს ბიჭი ჩვეულებრივი ნარკოტიკების მომხმარებელია. რა თქმა უნდა, მონაწილეობასაც იღებს იარაღით ვაჭრობაში, მაგრამ შეიძლება ითქვას ერთადერთი დაბალი რანგის მოთამაშეა. საქართველოს, როგორც რუსეთი, ასევე შეერთებული შტატები წინა ადმინისტრაციის დროს თავისუფლად იყენებდა სწორედ ასეთ სატრანსპორტო ტელეფონისთვის, შემოთა საქართველოს მეშვეობით ხდებოდა. რაი მეგონიურული ახსნა ამას რომ კონდეს ხელისუფლება გამოვიდოდა და ამ გონიურულ ახსნას გააკეთებდა. ახლა ჩემ თავს ნებას მივცემ თქვა რომ ნახან არავით არის გონიურული ახსნა ვერ გააკეთეს, ამ ფაქტს გონიურული ახსნა არ აქვს. იარაღით ვაჭრობის თემასთან დაკავშირებით ტაილანდის ეპიზოდის გარდა საქართველოს სახელმა კიდევ რამდენჯერმე გაიჟღერა, თუმცა ყველა ამ შემთხვევის კუდი ინფორმაციული ვაკუუმის უსასრულობაში მოექცა. აფრიკა, კონგო, 2007 წლის 7 სექტემბერი. ან 12 ტიპის თვითმფრინავის ავიაკატასტროფის შედეგად დაიღუპა 8 ადამიანი. აქედან ორი საქართველოს მოქალაქე, შტურმანი 95 წლის ზურაბ მოსია და მექანიკოსი არტურ ბაღდასაროვი. თვითმფრინავის ბორტზე არსებული ტვირთის შესახებ ზუსტი ინფორმაცია არ გავრცელებულა, მხოლოდ ითქვა, რომ ქართულ კომპანია ტრანსავია სერვისზე რეგისტრირებულ თვითმფრინავს საფრენი ლიცენზია არ ჰქონდა და არც 2007 წლის ტექნიკური შემოწმებას დაქონდებარებია. ფილიპინები, 2009 წლის 17 აგვისტო. დაკავებულია პანამის დროშის ქვეშ მცურავი გემი, რომლის ბორტზეც 13 ქართველი მეზღვაური იყო. ისინი იარაღის კონტრაბანდაში იყვნენ ეჭვმიტანილი, თუმცა პასუხისმგებლობა თავის თავზე გემის ამერიკელმა კაპიტანმა აიღო. აზერბაიჯანის ბაქო, 2010 წლის 17 მარტი. აზერბაიჯანული საინფორმაციო საშუალებები იტყობინებიან, რომ აზერბაიჯანის ეროვნული უსაფრთხოების სამინისტროს თანამშრომლებმა დააკავეს რადიკალური რელიგიური დაჯგუფების 8 წევრი, მათ შორის დაღესტნისა და ჩეჩნეთის მკვიდრნი, რომლებიც ბაქოში ტერაქტებს გეგმავდნენ. გამოძიების ვერსიით დაკავებულებს დიდი რაოდენობით იარაღი აზერბაიჯანში საქართველოდან გადაქონდათ. ამერიკის შეერთებული შტატები, ვაშინგტონი, 2010 წლის 5 მაისი. ამერიკული საინფორმაციო წყაროების ცნობით, ოფიციალურ სტადიაზე გადავიდა იარაღით ვაჭრობის პროცესში აღმოჩენილი კორუფციის ფაქტებზე აღძრული საქმე, სადაც მთავარი ეჭვმიტანილი დანიელ ალვირესი ასევე ბრალდებულია იარაღით ვაჭრობისას საქართველოს ხელისუფლების წევრებთან კორუფციული გარიგებების დადებაში. საქართველოს თბილისი, 2010 წლის 6 მაისი. ამერიკის შეერთებული შტატების ფედერალური საგამოძიებო ბიუროს FBI-ის გენერალური დირექტორი რობერტ მიულერი თბილისში იმყოფება. მიულერი შინაგან საქმეთა მინისტრს ვანო მერაბიშვილს და იუსტიციის მინისტრს ზურაბ ადეიშვილს შეხვდა. ორივე შეხვედრა ჟურნალისტებისთვის დახურული იყო. FBI-ის გენერალური დირექტორის ვიზიტი საქართველოში რამდენიმე საათს გაგრძელდა. They want to clean the situation. რუსულმა მხარემ იცის, რას აკეთებენ ამერიკელები. ამერიკულმა მხარემაც იცის რუსების შესახებ. ამასობაში კი ყველა აკეთებს ფულს საქართველოზე. ეს ქვეყანა მათთვის თავისუფალი ბაზარია. სილვერმანი ქართული თავდაცვის სამინისტროს უცნაურ მოქმედებას ერთი სკანდალური დოკუმენტით ადასტურებს. საქართველოს თავდაცვის სამინისტროს სამხედრო ტექნიკურ საკითხთა კომისია, საბოლოო მომხმარებლის სერტიფიკატი. პუნქტი 1. საქონლის მომხმარებელი და მისამართი. საქართველოს თავდაცვის სამინისტრო, საქართველო, თბილისი. გენერალ კვინიკაძის ქუჩა 20. პუნქტი 2. საქონლის ექსპორტიორი და მისამართი. KDDBPO, საფოსტო ინდექსი 927932. ამანი, იორდანია. პუნქტი 3. შუამავალი. Melville Corporation-ი, OLG-ის სავაჭრო ცენტრი, ფრანსის რაგელის ქუჩა, ქალაქი ვიქტორია, მაჰე, სეიშელის კუნძულები. პუნქტი 4. საქონლის იმპორტიორი და მისამართი, საქართველოს თავდაცვის სამინისტრო. დოკუმენტის დანარჩენ პუნქტებში საუბარია რუსული წარმოების იარაღის შესყიდვაზე.
Documents Health Sazars, Taudatus Ministries Modgile Mamuka Mujiri. Romelis Khvatashoris Ruset Sakartvelos Omizdros 7-dan 14 avgustomde Sakartvelodan gakceul tanamdelobis pirta siashe iqo. Araperi utsnauri am dokumentshi ar ikneboda rom ara ramdenime detali. Pirveli, Jordanis sakhmtsipos mier dapuznebul kompaniastan kartuli taudatsvis saministro molaparagebas rusul enaze azarmoebs. Dokumenti rusul enazea shedgenili Jordania ki ofitsialurat Amerikis sheertebuli shtatebis samkhedro partnerad ituleba. Molaparagebis enis mikhedvit Amerikis samkhedro partneri kveqnis Jordanis dedakhalakshi registrirebul firmas menedjmenti rusuli qavs. Tumtsa KDDB-s ofitsialur webgvardze gantavsebul direktorsa sabchos siashi rusuli gvari Ratom შეიძლება საქართველოსა და იორდანიის კომპანიას შორის რაღაც ხელშეკრულება, ოფიციალური ხელშეკრულება გაფორმდეს რუსულ ენაზე. Იარაღის იმპორტის შესახებ შექმნილ დოკუმენტში შუამავლად დასახელებული Melville Corporation-ი ოფშორში სეიშელებზე რეგისტრირებული კომპანია, რომლის ძირითად საქმიანობად ჯართით ვაჭრობაა დასახელებული, თუმცა არავისთვის და განსაკუთრებით მედიისთვის არ წარმოადგენს საიდუმლოს, რომ Melville იარაღის ბიზნესითაა დაკავებული. მის დირექტორს კი Slobodan Tešić-ს, ასევე მედიით და ინტერნეტით გავრცელებული ინფორმაციის თანახმად, სეიშელების გარდა კომპანია Melville-ი აქვს ასევე ბელგრადში. Tešić-ი მოცემული წყაროს მიხედვით, იარაღით როგორც ლეგალურად, ასევე არალეგალურად ვაჭრობს. მაგალითად, მის მიერ იარაღის ერახში შეტანაა დასახელებული. ჯართის გაყიდვით დაკავებული კომპანია, რომელიც საქართველოს თავდაცვის სამინისტროს შუამავლად ყავს დასახელებული იარაღის ყიდვის პროცესში, უცხოური წყაროს მიერ დადანაშაულებულია ტერორისტულ ანტიჰუმანურ საქმიანობაში. რატომ გამოჩნდა ქართველი ჩინოვნიკების კვალი ცნობილი ალვირესის საქმეში, Main Justice წერს. ალვირესის ისრაელის გაყიდვების აგენტი მას 2008 წლის თებერვალში დაუკავშირდა და შესთავაზა საქართველოს ხელისუფლებისთვის 14 მილიონი დოლარის იარაღი M855 მიეყიდა მათთვის. აქვე ალვირესისთვის ცნობილი იყო, რომ ისრაელის აგენტი ამ კონტრაქტის ისრულეში მოსაყვანად საქართველოს ხელისუფლებას ქრთამს უხდიდა. იარაღი აგენტმა ანონიმური კომპანიისგან მიიღო 3.900.000 დოლარად, საქართველოს კი ის 4.700.000-ად მიიყიდა, საიდანაც საკომისიო 112.000 ალვირეს გადაუხადეს. ნათქვამია საბრალდებო დასკვნაში. 2008 წლის ივლისში იგივე აგენტმა ისრაელიდან საქართველოს 7 მილიონი დოლარის იარაღი მიიყიდა. ალვირეს ამჯერად ამგარიგებიდან საკომისიო 57.000 ერგო. იქვე ნათქვამია, რომ შეიარაღებული კონფლიქტის დროს ისრაელის კომპანიები ამარაგებდნენ საქართველოს სამხედრო აღჭურვილობით და ასევე ატარებდნენ სამხედრო წვრთნებს. მაგრამ საინტერესოა, რომ უკვე ომის დასრულების შემდეგ 2008 წლის ოქტომბერში არა ისრაელის, არამედ ალვირეს მაიამელი აგენტი უკავშირდება და ცდილობს ის დაარწმუნოს საქართველოს მზა სამხედრო საჭმელი მიიღო. ალვირესმა საკომისიო სახით ამ კონტრაქტიდან 15 მილიონი დოლარი მიიღო. თავისთავად ქართული სახელმწიფო იმის გამო, რომ არ არის გამჭვირვალე თავდაცვის სფერო და დიდი ალბათობა კორუფციული გარიგებისა, სავალუტო პარტნიორებიც ასევე გიყოლება საეჭვო. საქართველოში იარაღის უკანონო ბიზნესის არსებობის შესახებ როგორც ჩანს ამერიკული სპეცსამსახურებისთვის ჯერ კიდევ წლების წინ იყო ცნობილი. ამას ადასტურებს სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის უკვე ყოფილი თანამშრომელი ვასილ გიგონაშვილი, რომელსაც რამდენიმე წლიანი მომზადება აქვს გავლილი ამერიკის შეერთებული შტატების სპეცსამსახურების სკოლაში. გიგონაშვილი აცხადებს, რომ 2005 წელს საქართველოში იმყოფებოდა მისი მეგობარი, ამერიკის ცენტრალური სადაზვერვო სააგენტოს თანამშრომელი, რომელმაც თბილისში სტუმრობის მიზეზად საქართველოში იარაღის უკანონო ბიზნესთან დაკავშირებული ძიება დაასახა. ახელა ამერიკის ერთ-ერთმა ესეთი შეხვედრამც ლაპარაკის დროს უბრალოდ გააჟღერა ეს თემა. ამ ბიზნესში მონაწილე სუბიექტები სააკაშვისაც კი უპრობლემოდ მოხსნია იმის ნაცვლად, რომ არ დაკარგონ საკუთარი ფული. ამერიკის შეერთებული შტატების ფედერალური საგამოძიებო ბიუროს ხელმძღვანელმა რობერტ მიულერმა თბილისში რამდენიმე საათს დაყო. მიულერი საქართველოში ისრაელიდან ჩამოკრიდა იარაღის ბიზნესში. ახლად ჩართული ქართველები უბრალოდ დილეტანტები აღმოჩნდნენ და დროა ამღროვის საქმე კალაპოც დაუბრუნონ, აცხადებენ რესპონდენტები. საქართველო არის სახელმწიფო ზღვაოზე. საქართველოს შეიძლება დაიწყოს საკმაოდ ცუდი პროცესები და შესაბამისად ამერიკის მნიშვნელოვანია, ესე ვთქვათ, სტაბილური საქართველო. საქართველოს თავდაცვის სამინისტროსთან აშკარად მივყავართ გარკვეულ კავშირებში, თვითონ დოკუმენტში არის საუბარი სტატიაშიც და შეიძლება ითქვას, რომ უახლოეს ხანებში უნდა ველოდოთ კიდევ არაერთი ქართველი ჩინოვნიკის დაპატიმრება სამსახურთან დაკავშირებით. კვალის დაფარვაც კი მათ უკვე არ შეუძლიათ. შესაბამისად გვიან, მაგრამ უკვე მთელი რიგი ფაქტები უკვე ცხადი ხდება და მივყავართ უკვე რამდენიმე გამოძიებას უკვე საქართველოს ჩინოვნიკებთან. ქართული ხელისუფლება არის მზად გაწიროს ნებისმიერი ადამიანი იმისათვის, რომ შეინარჩუნოს მემხედველობაში ვარ პრეზიდენტ სააკაშვილი და შეინარჩუნოს საკუთარი პოზიცია. ის, რომ მოდელირებული ქრონიკა არ იყო შემთხვევითი მოვლენა, ეს ნამაში ნელ-ნელა ბრუნდება. ეს არის პირადად ჩემი ვერსია.
აი მე ვფიქრობ რომ ძალიან სერიოზულმა ძალამ ძალიან სერიოზულად გააფრთხილა ქართული საზოგადოება და არამხოლოდ ქართული საზოგადოება არამედ ხელისუფლების რიგ წარმომადგენლებიც რომ ეს არ ის რაც იქ არის არ გარდაუვალ. იცის რა ამერიკის ადმინისტრაცია მეხუთე კოლონის არსებობის თაობაზე საქართველოში და მათ შორის ხელისუფლებაში მე ასე მგონია ყოველ შემთხვევაში გასაფრთხილებელი გაფრთხილდა რომ მათ იციან ვინ შეიძლება იყოს აქტორი იმ მოვლენისა რომელიც საქართველოს სავარაუდოდ ელოდება არჩევნების შემდეგ. გასაფრთხილებელი გაფრთხილდა, ანუ ეთქვა, რომ ჩვენ ვიცით, რომ თუ რამე მოხდა, ასე იგი თქვენ შეიძლება იყოთ პერსონალურად ამ საქმეში დამნაშავე. ეს პიროვნება პრეზიდენტი არ არის. სიმართლე შეესაბამება თუ არა ის, რომ საქართველო მართლაც არის ჩართული აი ამ უკანონო ბიზნესში და როგორ შეიძლება ეს ხელისუფლება შემოუბრუნდეს? ეს არის პერიოდი თუ ამერიკაში აღძრულ საქმეს იქონიათ ხედელობაში, ეს არის პერიოდი, როდესაც კეზერაშვილი და სააკაშვილის ბიძა და ბიძაშვილი ერთმანეთში ამიერაღის მიღებული შემოსავლებიდან გარკვეულ საკომისიოს ვერ იყოფდნენ, ასე რომ მათ ერთმანეთში გარკვეულ თემა არანაირად მე არ მეკავშირდება, არანაირად არ მოწუხებს და არ მაღელვებს, ასე რომ ეს მათი პრობლემაა. ანუ ადასტურებთ იმას, რომ ასეთი ბიზნესი შეიძლება არსებულიყო და საქართველოს ყოფილიყო ჩართული? კი, რა თქმა უნდა, ის საკომისიოები, რომლებიც 2007 წლის განმავლობაში 2008 წლის ომამდე აიღებოდა ქართული ჩინოსნების თუ მათი შუამავლობის მიერ იარაღის შესყიდვებიდან ხმარდებოდა ან ივალების გასტუმრებას, რომლებიც დაიხარჯა საპრეზიდენტო და საპარლამენტო არჩევნებზე ან მათი უშუალო კეთილდღეობას, ასე რომ ეს უცხო არ არის, რომ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ისინი კარგად იცოდნენ. რაც შეეხება გადაცემაში ნახსენებ პრეზიდენტის ბიძას, თემურ ალასანიას. მისი და იარაღის თემა სხვა ოპერიდან არის, რომლის ანატომიასაც აუცილებლად შემოგთავაზებთ. თავდაცვის ყოფილმა მინისტრმა დავით კეზერაშვილმა კი ნაციონალური ტრადიცია არ დაარღვია და ყველა შეკითხვა უპასუხოდ დატოვა. ანატომიამ არ გაიხსენა მისი ფინანსური პოლიციაში მუშაობის პერიოდი. ასევე არ გაიხსენა ტელეკომპანია ობიექტივთან მისი ოჯახის წევრების კავშირი. არ გაიხსენა არც სკანდალური აუდიო ჩანაწერები, სადაც ნარკოტიკებზეც კი იყო საუბარი. არ გაიხსენა ლატარიაში მოგებული იმედის თემა და რა თქმა უნდა ბიზნესიც სრულად არ იქნა წარმოდგენილი, მაგრამ ხელისუფლება ხელისუფლებაში ყოფნას კიდევ აპირებს. შესაბამისად, არც ერთი თანამდებობის პირის ანატომია ერთი გადაცემით არ ამოიწურება, გაგრძელება იქნება. მანამდე კი საკუთარ ანატომიას მოვხდეთ.